მოგესალმებით ყველას. გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერი წელი დაგბედებოდეთ ყველას. დღეს კი 2023 წლის იმ ცვლილებებზე და საკითხებზე ვისაუბრებ, რომელიც ყველა ზოდიაქოს ნიშნებისთვის შემოიტან ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს, ხოლო 2023 წლის პროგნოზზე ვისაუბრეთ მედალიკა ჭოლაძემ ჩვენ ჯგუფში ასტროლოგია და სამყარო, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და მოусმინოთ ძალიან საინტერესო ლაივს. რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნებს, ვერძებისთვის ყველაზე წარმატებული პერიოდი იწყება 2023 წელი. თქვენთვის ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი პოზიტივი და გამართლებებით სავსე წელია, ძალიან ბევრი შესაძლებლობებით, რომელიც მაისის ბოლომდე იქნება აქ აქტიური. ეს პერიოდი მოგცემთ ამოსუნთქვის საშუალებას თქვენი ახალი პროექტების განვითარების კუთხით, ჩაეყრება საფუძველი, რომელიც დაკავშირებულია ასევე აქ ურთიერთობასთან. ეს პერიოდი ურთიერთობა როგორც სიყვარულო, ასევე საქმიანი კუთხით. მაისის თვეში, როცა გადავა კუროში, თქვენს ფინანსურ საკითხებს შეეხება, რომელიც 2023 წლის ბოლომდე ამ საკითხებთან მოგიწევთ აქტიური ჩართულობა, ხოლო სატურნი თევზებში მოგცემთ აქ შესაძლებლობას დაამთავროთ ძველი ურთიერთობები, ის საქმეები, რომელიც ჰქონდათ დაწყებული და ვერ ამთავრებდით, აუცილებლად უნდა ეცადოთ მოუყაროთ თავი და სასიკეთოდ გამოიყენოთ. სატურნი და ნეპტუნი კი, რომელიც იმოძრავებს თქვენს მე-12 სახლში, ეს გააქტიურებს მტრებს, ფარულ, მოშურნე ადამიანებს, რადგან ძალიან თვალში საცემი იქნება თქვენი იუპიტერის მოძრაობა ვერცში, რომელიც გაძლევს ძალიან დიდ ოპტიმიზმს. მაისამდე ყველა საკითხის მოგვარებაში შეგეწყობათ ხელი და შეგიძლიათ ეს დადებითად გამოიყენოთ. ხოლო პლუტონი, რომელიც გადავა მერწყულში პირველ დეკადაში დაბადებულ ვერძებს, შემოიტან თქვენთან ძალიან დიდ ცვლილებებს კომუნიკაციაში, მეგობრებთან ურთიერთობაში, საერთო ერთიან საქმეში და მომავლის გეგმებში. ზის დაბნელება, რომელიც გექნებათ 20 აპრილს ვერძის ზოდიაქოს ნიშანში ტაო კვადრატის წვერზე, რომელიც იმოძრავებს პლუტონი, აქ ურთიერთობების საკითხებს წამოწევს ძალიან დიდ გარდაქმნებს, ტრანსფორმაცია ზოგისთვის შეიძლება დანგრევა ურთიერთობების საკითხების. თავარია სწორად აქტიურობა. ხოლო მეორე მზის დაბნელება, რომელიც გვექნება 14 ოქტომბერს, ისევ და ისევ ურთიერთობის და თანამშრომლობის საკითხებს და ახალ ეტაპზე გადასვლის საკითხებს წამოწევს. მნიშვნელოვანია თქვენ რომელ სახლში ხდება ეს დაბნელება და როგორ გააქტიურდება. მთლიანობაში არ გექნება ცუდი წელი, მთავარია როგორი იქნება თქვენი აქტიურობა. ასევე ლომში მოძრავი რეტრო ვენერა კი მოგცემთ შესაძლებლობებს ძველი ურთიერთობების აღდგენის, ფინანსური კუთხით გადახედვა და გამოსწორება რაღაცა საკითხების და ასევე პარტნიორული ურთიერთობების საკითხებთან დაკავშირებით გადახედვა, გადაფასება და კარგ შედეგებამდე გაყვანაში შეგეწყობათ ხელი. კუროებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წელია თქვენთვის, კუროებო. წლის დასაწყისი უფრო მშვიდია, გაზაფხულზე გვექნება ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ეს არის 20 აპრილს, რომელიც ხდება დაბნელება ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, მაგრამ ძალიან გრადუსულად ახლოს იქნება თქვენს ნიშანთან, რომელიც იმოქმედებს უფრო მეტად პირველ დეკადაში დაბადებული კუროებისთვის, მაგრამ ამავე დროს თქვენს ნიშანში გადასული იუპიტერით გაძლევთ ამოსუნთქვის საშუალებას, ოპტიმის გამართლებას. მთლიანობაში 2023 წელი კუროებისთვის იქნება ურთიერთობების, პირადი ურთიერთობების და თანამშრომლობის საკითხების მოგვარების და გადახედვის პერიოდი. ასევე პლუტონის გადასვლა მერწყულში პირველ 2-3 რიცხვში დაბადებულებს ხდება ძალიან დიდი ცვლილებები თქვენთან სამსახურში, თანამშრომლებთან, თქვენი მიზნების შეცვლა, სტატუსის შეცვლასთან დაკავშირებით. უარყოფით გამოვლინებაში შესაძლებელია სტატუსის დაკარგვა, შესაძლებელია სამსახურის დაკარგვა, ნუ მოკლედ თქვენი მიზნების გარდაქმნა. ასევე 5 მაისი
დაბნელება მნიშვნელოვან ცვლილებებს შემოიტანს ასევე თქვენთან ისევ და ისევ პირველ დეკადაში დაბადებულები და დაბადებულ კუროებთან 28 ოქტომბერს მომდევნო დაბნელება რომელიც მორიელის ნიშანში იმოძრავებს წამოწევს აქ ისევ და ისევ დაპირისპირებას როგორც პირადი ასევე თანამშრომლობის კუთხით გექნება რაღაც საკითხების გამოაშკარავების გადახედვის ტოქსიკური ურთიერთობების დამთავრების პერიოდი ხოლო თევზებში სატურნის მოძრაობა ბაკ შეგიწყობთ ხელთ გამოიყენოთ შანსები გამოავლინოთ საკუთარი თავი საუკეთესოდ ხოლო რეტრო ვენერა რომელიც იმოძრავებს ლომის ზოდიაქოს ნიშანში აქ ურთიერთობებში დაუკმაყოფილებლობა კონფლიქტურობის ალბათობა გარჩევები ან ფინანსური დანახარჯები იქნება წინა პლანზე წამოწეული აუცილებლად უნდა მოხდეს სწორი ანალიზი და ქმედება გადაფასება და სწორად მოქმედება ტყუპებისთვის ძალიან საინტერესო და ამავე დროს დამღლილი შეიძლება იყოს ეს წელი. მაისამდე დადებითი ასპექტი იუპიტერიდან დაგეხმარება თქვენი სურვილების, თქვენი საქმეების სრულეში მოიყვანოთ, დაგეხმარებათ კომუნიკაციაში, ასევე ფინანსური კუთხითაც გაძლოთ შანსებს. გაგიუმჯობესდებათ ურთიერთობა ადამიანებთან, მეგობრებთან, შესაძლოა შემოვიდნენ საინტერესო ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. 7 მარტიდან კი სატურნი, რომელიც გადადის თევზების ზოდიაქოს ნიშანში, რაც მნიშვნელოვან საკითხებთან მოგიწევთ აქტიურად ჩართულობა და ენერგიის ჩადება, 2023 წელს განსაკუთრებით პირველ დეკადაში დაბადებულ ტყუპებს შეგეხებათ ეს თქვენ საქმიან ოჯახის საკითხ აქ შესაძლებელია იყოს დაძაბულობა, პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე, ოჯახური პრობლემები წამოიწევს და წინ და ამ თემებით გადატვირთვა მოგიწევთ. ასევე დიდი შრომის ჩადება თქვენი მიზნების განხორციელების კუთხით. პლუტონი, რომელიც გადავა მერწყულში, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობების მომტანი თქვენთვის. მოგცემთ უძლიერეს სულიერ სიძლიერეს და გამძლეობას და მთლიანობაში მოყვანა წარსული თემების, რომელიც წლებია ვერ ახერხებდა ამის მოგვარებას. გაძლევთ ძალიან ძლიერ ენერგიას და სიძლიერეს პირველ დეკადაში დაბადებულ ტყუპებს შეგეხებათ ეს. არ არის ადვილი წელი სატურნის თევზებში ყოფნის გამო, მაგრამ ამავე დროს გექნება ძალიან კარგი ენერგია შეასრულოთ და სისრულეში მოიყვანოთ ის დაბრკოლებები, რომლებიც გადასალახი გექნებათ. კირჩხიბებისთვის კარგი წელია თქვენთვის კირჩხიბებო. ეს წელი იუპიტერი გაძლევს ძალას და ენერგიას. შეგიძლია წინ იაროთ მაისამდე იუპიტერი მოგცემ შესაძლებლობებს იმოქმედეს სწორად, არ უნდა აიღოთ საკუთარ თავზე იმდენი პასუხისმგებლობა რომლის შესრულებასაც ვერ შეძლებთ. 16 მაისიდან წლის ბოლომდე მოგცემთ შანსებს და შესაძლებლობებს მეგობრებთან, თანამოაზრეებთან, მომავლის გეგმებთან, სხვა ადამიანებთან თანამშრომლობისა და მნიშვნელოვანი ადამიანების შემოსვლის კუთხით აიხდინოთ თქვენი სურვილები, ხოლო თევზებში მოძრავი სატურნი გაძლევთ გაანალიზოთ, დაგეგმოთ საკუთარი გეგმები სწავლის კუთხით, საკუთარი თავის უკეთესად წარმოჩენის კუთხით. ხოლო პლუტონის გადასვლა კი მნიშვნელოვნად შეეხება თქვენს ეკონომიკურ საკითხებს, რომელიც ძალიან დიდ გარდაქმნებს შემოიტანს. ასევე ლომში რეტრო ვენერა მოითხოვს თქვენი ფინანსური საკითხების გადახედვას და სურვილების კონტროლს. ლომებისთვის ცოტა რთული წელია ლომებო თქვენთვის. ნახევარი პლანეტების მოძრაობა გიწყობთ ხელთ, მაგრამ არის პლანეტების მოძრაობა, რომელიც ხელისშემხლელ ფაქტორებად ვლინდებიან. თვის დასაწყისში იუპიტერი, რომელიც გადადის ვერძის ნიშანში, რომელიც ხელს შეგიწყობთ მოგზაურობის, სწავლის, სხვა კულტურის, შესწავლის, კომუნიკაციის, უცხო პარტნიორებთან ურთიერთობის კუთხით, თქვენი სრულფუნხედველობის გაფართოების ავტორიტეტის ამაღლებაში, ხოლო იუპიტერის გადასვლა კუროში ესეც არ იქნება ცუდი, რადგან მოგცემთ ენერგიულობას, აქტიურობას, მაგრამ თუ ლოგიკურობასა და პრაქტიკულობას არ გამოვიყენებს, შეცდომების ალბათობა აქ იქნება მაღალი. ხოლო პლუტონი, რომელიც გადავა მერწყულში და დადგება თქვენს
ოპოზიციურ ნიშანში ძალიან დიდ ცვლილებებს გარდამტეხ და ტრანსფორმაციულ ცვლილებებს შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში, როგორც ურთიერთობაში, ასევე საქმიან საკითხებთან დაკავშირებით, უფრო პირველ სამრიცხვში დაბადებულ ზომებს შეგეხებათ ეს სიფრთხილე უფრო გაზაფხულისკენ და ასევე შემოდგომაზე, როცა დაბნელებას გადიხართ, აქაც სიფრთხილეა ოჯახურ საკითხებთან, მაღალი აქვს სკანდალების დაპირისპირების ალბათობები, ხოლო სატურნის გადასვლა თევზებში ფინანსური საკითხების თემებს შეეხება, სადაც მოგიტევთ უფრო მეტი სიფრთხილე და სწორად ფინანსური საკითხების განკარგვა. ხოლო რაც შეეხება ლილიტის გადასვლა ლომში და ასევე რეტრო ვენერას მოძრაობა ლომის ოდიაქოს ნიშანში, აქ ისევ და ისევ გადაფასების პერიოდია, საკუთარი სურვილების სწორად გაანალიზების, ურთიერთობებში შესაძლოა სკანდალების შვილებთან მოერიდეთ ურთიერთობის გაფუჭებას, ან შესაძლოა ძველი სასიყვარულო ურთიერთობების მობრუნება, რაც ცდუნებას და ილუზიას შემო იტანს თქვენში, ამიტომ სწორედ უნდა მოხდეს გადაფასება და გაანალიზება. ქალწულებისთვის ასევე ვიტყოდი ტკბილი და მწარე შერეული წელი. ერთი არის დადებითი პერიოდი იუპიტერი კუროში მაისიდან, ხოლო მეორე რთული ეს არის სატურნი თევზებში, რომელიც თქვენს ოპოზიციურ ნიშანში დადგება 7 მარტიდან, როცა სატურნი მოხვდება თევზებში. ეს პერიოდი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გარდამტეხი დაბრკოლებების, გაცნობიერების, პრობლემების, ხელის შემშლელი ფაქტორების გააქტიურება, მაგრამ ამავე დროს ეს ყველაფერი მოგიტან ჩამოყალიბებას, რომელიც შეეხება თქვენს ურთიერთობას ყველა დონეზე, როგორც პირადი, ასევე თანამშრომლობის კუთხით. მაგრამ იუპიტერის მოძრაობა კუროში შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენ და სასიკეთო, და ეს რთულეები უფრო მეტად საქმიანი კუთხით დაძვირთოთ. დაბნელებები კი შეეხება თქვენს კომუნიკაციას, გადაადგილებას, ახლო ადამიანებთან კონტაქტ, აქაც სიფრთხილეა საჭირო, ხოლო პლუტონის გადასვლა მერწყულში პირველ სამრიცხვში დაბადებულ ქალწულებს შეეხება, თქვენს ყოველდღიურობას, ჯანმრთელობას, თანამშრომლობებთან ურთიერთობას. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჯანმრთელობის საკითხებზე ყურადღების გამახვილება და სამსახურის საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აქ ცვლილებების იქნება აუცილებლად შემოვა, ხოლო ვენერას ეტროგრადულობა კი ხვდება თქვენს მეთორმეტე სახლში. გაცნობიერება უნდა მოხდეს იმ ურთიერთობების, რომელიც ხელისშემქმნელი ფაქტორებია თქვენში. გამოხვიდეთ იმ მიჯაჭულობისგან, იმ შიშებისგან, იმ დეპრესიებისგან და შფოთვებისგან, რომელიც თქვენში იწვევს, ამიტომ გადაფასების და სწორი არჩევანის გაკეთების პერიოდია ეს პერიოდი.